საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. დღეს განვიხილავთ საუბარს ისტორიის, ისტორიული აზროვნების განვითარების ეტაპების შესახებ. კონკრეტულად ჩვენი გაკვეთილის თემა რომაული ისტორიოგრაფია იქნება. თქვენთვის რა თქმა უნდა ისტორიის კურსიდან უკვე ცნობილია რომის იმპერიის შესახებ. იცით რომ ეს გახდა ხმელთაშუაზღვისპირეთის უდიდესი სახელმწიფო, რომელიც თავის თავში შეერწყავს ამ რეგიონის ყველა ხალხის ისტორიას. შესაბამისად გასაკვირი არ არის, რომ ისტორიულ აზროვნების განვითარების ეტაპებზე მსჯელობისას რომაული პერიოდი ცალკე გამოიყოფა. თუმცა კი რომაული ისტორიოგრაფია დასაბამიდანვე ბერძნული ისტორიოგრაფიის დიდ გავლენას განიცდიდა. თქვენთვის ცნობილია, რომ ქალაქი რომი ჩვენ წელთაღრიცხვამდე 749, ან 753 წელს უნდა დაარსებულიყო, თუმცა უძველესი პერიოდის ისტორიოგრაფიის საზე ჩვენ ძალიან ცოტა რამ ვიცით. ამ თვალსაზრისით არსებული მითები და გადმოცემები დაცულია ჩვენ წელთაღრიცხვამდე პირველ საუკუნეში ტიტუს ლივიუსის თხზულებებში და ეს გადმოცემები მაინდამაინც სანდოობასა და დამაჯერებლობას, სანდოობას მაინდამაინც არ აღწრავენ. Ну, დავიწყოთ მაინც უფრო მესამე საუკუნიდან. როგორც ჩანს, რომში ისტორიული აზროვნების განვითარებას ბიძგი მისცა პუნიკურმა ომებმა. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მესამე საუკუნეში ჩდება პირველი ისტორიკოსები, რომელთა სახელმა ჩვენამდე მოაღწია, თუმცა სამწუხაროდ ჩვენამდე არ მოუღწევია მათ მიერ დაწერილ თხზულებებს. ამ თვალსაზრისით პირველ რიგში უნდა მოიხსენიოთ კვინტუს ფაბიუს პიქტორი, რომელიც გადმოცემით ითვლება სწორედაც პირველ რომაელ ისტორიკოსად. მას დაუწერია პუნიკური ომების ისტორია, რომელიც ჩვენამდე არ არის შემორჩენილი. ამ პერიოდშივე უნდა ეცხოვრა კორნელიუს ნეპოტს, რომელსაც პირველი ბიოგრაფიული ჟანრის ნაწარმოებები შეუქმნია. კორნელიუს ნეპოტმა როგორც ჩანს გავლენა მოახდინა მოგვიანებით პლუტარქეზე, რომელიც თავისი პარალელური ბიოგრაფიებით არის ცნობილი. Ну, საერთოდ ძალიან ხშირად ხაზი ესმება ბერძენი ისტორიკოს პოლიბიოსის გავლენას რომაულ ისტორიოგრაფიას. მართლაც არ შეიძლება დავივიწყოთ ის დიდი მნიშვნელობა, რომელიც რომის ისტორიისათვის პოლიბიოსის თხზულებას აქვს. ბერძნულ ისტორიოგრაფიაზე საუბრიდან თქვენ უკვე იცით, რომ პოლიბიოსი გახდა ძველი სამყაროს ერთ-ერთი უძიდესი ისტორიკოსი და შესაბამისად მისმა გამოკვლევებმა, რომელიც რომაულ სამყაროს ეხებოდა, ძალიან ორი რამ ასწავლა რომაელებს. თუმცა კი რა თქმა უნდა შეცდომა იქნება, თუ კი რომაელებს უბრალოდ რომაულ ისტორიოგრაფიას უბრალოდ პოლიბიოსის მიმბაძველად გამიხილავთ, თუმცა შორის ეს ტენდენციაც იგრძნობა ზოგიერთ ისტორიოგრაფიული ხასიათის გამოკვლევაში. Ну, რომში, როგორც ჩანს, პირველ ეტაპზე საკმაოდ დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ცალკეული ადამიანების ჩანაწერებს. როგორც ჩანს, ცალკეული რომაული საზოგადოების ცალკეული ელიტარული წარმომადგენლები პერიოდულად აკეთებდნენ ჩანაწერებს ყოფილიშო სამოქალაქო ომების ეპოქის შესახებ და შემდეგ კი პერიოდულად აქვეყნებდნენ მას. ერთ-ერთი ასეთი ჩანაწერების ნიმუშად და სამწუხაროდ თუ აღვწერთ ერთადერთ ნიმუშად შეგვიძლია განვიხილოთ იულიუს კეისარი და მისი კომენტარები გალებთან ომის შესახებ. ანუ თქვენთვის ცნობილია, რომ ჩვენ წელთაღრიცხვამდე 59-51 წლებში იულიუს კეისარი შეიჭრა გალიაში, ანუ თანამედროვე საფრანგეთის ტერიტორიაზე, სადაც ის შეურიგებელ ბრძოლებს აწარმოებდა აქ მაცხოვრებელი კელტებისა და გერმანელების წინააღმდეგ. ეს ბრძოლები მას ასახული აქვს თავის წინმორბედ თხზულებაში კომენტარები გალებთან ომის შესახებ, რომელიც საკმაოდ საინტერესო ისტორიულ თხზულებად უნდა განვიხილოთ. მართალია, იგი გარკვეულ გავლენას განიცდის ბერძენი ისტორიკოს პოსიდონიუსისა, რომელიც პოლიბიუსის ისტორიის გამგრძელებელია, მაგრამ აქ საკმაოდ ორიგინალობით არის წარმოდგენილი ფაქტები და მოვლენები. როგორც ჩანს, აი ამ ტიპის, ხო, ეს თხზულებები კი როგორც ფიქრობენ, სენატში ქვეყნდებოდა ყოველწლიურად და წარმოადგენდა ისტორიული ამბების გადმოცემის ერთ-ერთ ფორმას. მსგავსი ჩანაწერები, როგორც უკვე ვთქვით, როგორც ეთყობა იმ პერიოდში სხვა მოღვაწეებისთვისაც უნდა ყოფილიყო დამახასიათებელი. თუმცა რომაული ისტორიოგრაფიის ოქროს ხანად, ასე ვთქვათ, მაინც ითვლება იმპერატორ ოქტავიანე ავგუსტუსის მოღვაწეობის პერიოდი. ოქტავიანე ავგუსტუსი
სტატუსი, თქვენთვის ცნობილია, რომ ჩვენ წელთაღრიცხვამდე 27 ახალ წელთაღრიცხვით 14 წლებში მეფე მართველობდა. იგი გახლდათ რომის პირველი იმპერატორი და აქ რომაული კულტურის ოქროს ხანა დაიწყო. მისი მოღვაწეობის შედეგად ისევე როგორც საკმაოდ საინტერესო ისტორიული თხზულებები შეიქმნა ამ პერიოდში. ერთ-ერთი ამ პერიოდის ისტორიკოსი გახლავთ ტიტუს ლივიუსი. ტიტუს ლივიუსი გახლავთ ადამიანი, რომლის თხზულებაც ძალიან პოპულარული იყო როგორც ანტიკურ ხანაში, ასევე შუა საუკუნეების პერიოდში და თვით დღემდეც კი ხვდებით ძალიან ხშირად ტიტუს ლივიუსის ციტირებას, მაგრამ თავისი მნიშვნელობით და ხარისხით ეს ცნობა თავ ჩამორჩება ძალიან მისი თანამედროვე ისტორიკოსების ცნობებსაც კი. გამომდინარე იქიდან, რომ ტიტუს ლივიუსი ყოველგვარი კრიტიკის გარეშე გადმოგვცემს უძველეს ამბებს რომის წარსულის შესახებ, რომულუსისა და რემუსის შვიდი მეფის შესახებ, რომელთა შემოწმებაც ფაქტიურად არ ხერხდება, ანუ მისთვის საზოგადოების, ასე ვთქვათ, მოჯადოება უფრო მთავარ ამოცანას წარმოადგენდა, ვიდრე ამბების ზუსტი ქრონოლოგიური პრინციპით ზუსტად და ობიექტურად გადმოცემა. ახალი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეში ცხოვრობდა კიდევ ერთი ადამიანი, რომელიც განსხვავებით ტიტუს ლივიუსისაგან ძალიან ობიექტურ მკვლევარად უნდა ჩავთვალოთ. ეს გახლავთ კორნელიუს ტაციტუსი. კორნელიუს ტაციტუსი გახლავთ რომაელი ისტორიკოსი, რომელიც თავისი მნიშვნელობით ძნელია შევადაროთ რომელიმე სხვა ისტორიკოს, გამომდინარე იქიდან, რომ იგი დიდ როლს თამაშობდა, რომ დიდ მნიშვნელობა ჰქონდა მას როგორც რომაულ პერიოდში, ისე შუა საუკუნეებში და თვით დღევანდელ ეპოქაშიც კი. თქმა ისაა, რომ ამ მან დაწერა ორი შესანიშნავი თხზულება, ანალები და გერმანია. ამ ორ თხზულებაში მან ჩამოაყალიბა კვლევის საინტერესო პრინციპები. ნუ განსაკუთრებით ესე თქვის თხზულება გერმანიის შესახებ, რომელიც ეთნოგრაფიული შინაარსის ბრწყინვალე ნაწარმოებს წარმოადგენს. აქ აღწერილი არის ძველი გერმანელების ყოფითი ტრადიციები, მათი პოლიტიკური მოწყობის სისტემა, მათი ზნე-ჩვეულებები და ამ თხზულებას თავისი გამართულობითა და სისავსით ბადალი არ ყავს მთელს ანტიკურ ისტორიოგრაფიაში. რა თქმა უნდა, მხოლოდ აღშენებული ისტორიკოსებით არ შემოიფარგლება რომაული ისტორიოგრაფია. ნუ მაგალითისთვის საკმაოდ საინტერესო თხზულებებს ხვდებით პლინიუს უფროსის თხზულებაში, სხვათაშორის პლინიუს უფროსისგან თხზულებიდან, რომელსაც ნატურალისტიკა ერქვა, როგორც ჩანს, ძალიან ბევრი რამ უნდა გადმოეღო თავის მხრივ ტაციტუსს. ასევე ძალიან საინტერესოა დიონ კასიუსის ცნობები. საინტერესოა კლავდიუს პტოლემაიოსის შემოქმედება, რომელიც გეოგრაფიული თვალსაზრისით აღწერს რომის იმპერიას. თუმცა ყველაზე მეტი პოპულარობა შუა საუკუნეებში და ახალ დროში მოიპოვა სხვა თხზულებამ, რომელიც ავტორიც გახლავთ სვეტონიუს ტრანკვილუსი. სვეტონიუსმა დაწერა 12 ცეზარის ისტორია, 12 კეისრის მართველობის ისტორია და ამ თხზულებამ, ისევე როგორც ტიტუს ლივიუსის თხზულებამ, სავსებით არადამსახურებულად დაიმკვიდრა პოპულარობა შემდგომი თაობის ეპოქებს შორის. საქმე ისაა, რომ ეს თხზულება არ გამოირჩევა თავისი განსაკუთრებული ისტორიოგრაფიული ღირებულებით, თუმცა ის ენა, რომლითაც გადმოცემულია აქ ისტორიული ამბები, ძალიან მიმზიდველი გამოჩნდა შემდგომი ეპოქის მოაზროვნეებისათვის. ნუ კიდე უფრო ნაკლებია მნიშვნელობა მე-4 საუკუნეში შექმნილი ავგუსტუსების ისტორიის სერიისა, რომელიც თავისი მნიშვნელობით, თუ შევადარებთ მას, რა თქმა უნდა, ტაციტუს, პლინიუს თუ თუნდაც ტიტუს ლივიუს, ძალიან დარე ხარისხის ნაწარმოებს წარმოადგენს. მე-4 საუკუნე ისე კი გახლავთ საკმაოდ საინტერესო ეპოქა რომის ისტორიაში. ამ პერიოდში უკვე ჩდება ქრისტიანობა როგორც სახელმწიფო რელიგია, ხოლო ქრისტიანული ეკლესია ითხოვდა ახლებურად ტრანსფორმაციას ისტორიული აზროვნებისა. ანუ ქრისტიანობაც, როგორც წინაგაკვეთილებიდან ბიბლიაზე საუბრისთან ვიცით, თავისი შინაარსით ისტორიზმით გამსჭვალული რელიგია. ამდენად ქრისტიანი მოაზროვნეებისათვის მათ გარშემო არსებული რეალობაც აღქმული უნდა ყოფილიყო სწორედ ქრისტიანულ პრიზმაში და ეს ამოცანა იტვირთვეს ამ პერიოდში სხვადასხვა მოაზროვნეებმა, როგორიც იყო ევსევი კესარიელი, ნეტარი ავგუსტინე, პავლე ოროზიუსი და სხვები. თუმცა მათი შემოქმედება ალბათ უფრო უნდა განვიხილოთ შუა საუკუნეების დასავლეთ ევროპული ისტორიოგრაფიის ნაწილად.
ხოლო რომაული ისტორიოგრაფიის შესახებ საუბარი კი უნდა დავასრულოთ ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეოთხე საუკუნით და მისი ბრწყინვალე წარმომადგენლით ამიანე მარცელინეთი. ანუ ამიანე მარცელინე გახლავთ ისტორიკოსი, რომლის თხზულებაც კლასიკურ ანტიკურ სტილში დაწერილ უკანასკნელ ნაწარმოებად შეგვიძლია ჩავთვალოთ. საქმე ამიანე მარცელინეს მოვაწევება დაემთხვა ძალიან რთულ პერიოდს რომის ისტორიისათვის. კერძოდ ამ პერიოდში იწყებოდა ხალხთა დიდი გადასახლება და სწორედ ამიანე მარცელინე თვითონ გამხდარა თვითმხედველი 378 წელს ადრიანოპოლის ბრძოლის, სადაც რომა განიცადა ისეთი მარცხი, რომლის შემდეგაც იგი მან ვეღარასოდეს დაიბრუნა თავისი ძლიერება. თუ ამიანე მარცელინე გახლავთ ჭეშმარიტი ისტორიკოსი, ჩვენ უკვე ვიცით მისი გამოთქმა იმის შესახებ, რომელსაც იგი სიამაყით აცხადებს, რომ იგი სიმართლეს არასოდეს ხალატობს, არც მისი მიჩუმათებით, არც მისი განგებდამახინჯებით. ამიანე მარცელინემ თავის თხზულებაში მეოთხე საუკუნეში გამოთქვა სურვილი, რომ მიუხედავად იმისა, რომ რომი დამარცხდა ადრიანოპოლის ბრძოლაში და ქვეყანა წელშია გატეხილი, იგი აუცილებლად გამართლდება და აგიდგენს თავის ძველ ძლევამოსილებას, როგორც ეს მას წარსულში მრავალჯერ მოუხერხებია. Ну, ამიანე მარცელინეს და სამწუხაროდ ისტორიულად ეს ასე აღარ მოხდა. რომა თავის ძლიერება ვეღარ დაიბრუნა, ისევე როგორც ანტიკური ისტორიოგრაფიაც ვეღარ აღდგა იმ კლასიკურ ტრადიციებში, რომლის უკანასკნელ წარმომადგენელსაც თვითონ ავტორი წარმოადგენს. შემდგომი პერიოდის რომაული ისტორიოგრაფია უკვე სულ სხვა მიმართულებას წარმოადგენს, ესე იგი გამსჭვალულია პროვიდენციალური სულით და იგი წარმოადგენს უკვე შუა საუკუნეების დასავლეთ ევროპული ისტორიოგრაფიის საუბარს, საფუძველს, რომლის შესახებ საუბარიც მსჯელობის სხვა თემას წარმოადგენს. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი კი ამით დასრულებულია. მადლობთ ყურადღებისთვის.